თუ აქ ამინდი არ მოგწონთ, დაელოდეთ და იგი აუცილებლად გაუარესდება, როგორც ადგილობრივები ხუმრობენ. ეს ჩემი ერთ-ერთი უსამართლესი ადგილი მსოფლიოში. დანაშაულის ძალიან დაბალი დონით, ცხოვრების უმაღლესი ხარისხით, 4000 ევროიანი საშუალო ანაზღაურებით და ბედნიერების უმაღლესი ინდექსით. ეს ისლანდია და მისი დედაქალაქი რეიკიავიკია. ახლა დილის 11 საათია და ახლობით 15 წუთი არაც გათენდა, თუმცა დღე დიდხანს აქ არ გაგრძელდება. 2 საათში ისევ დაღამდება. მოიწონეთ ვიდეო, დააკომენტარეთ, გამოხევით და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ არაფერი ეხმარება YouTube-ის ალგორითმს ისე, როგორც თქვენი აქტიურობა და ჩართულობა. მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, მაგრამ უფრო გაინტერესებთ. აქ მინიმალური პენსია 2000 ევროა. რაც შეეხება დანაშაულის დონეს. ისლანდიაში სულ 200-მდე პატიმარია. ისინი 5 ციხეში არიან განთავსებულნი, ამ 5 ციხიდან 2 ღია, ღობეებისა და მავთულხართების გარეშე. მიზეზი კი ისაა, რომ ქვეყანაში მძიმე დანაშაული თითქმის არასდროს ხდება. იგივე პრინციპი ნორვეგიაშიც მოქმედებს. სხვათა შორის ერთ-ერთი ციხის ადმინისტრაციიდან თანხმობა უკვე მაქვს და ერთ დღეს რამდენიმე საათი ნორვეგიულ ციხეში მინდა წაგიყვანოთ. ისლანდიაში მწერები და ქვეწარმავლები არ არიან. უფრო მეტიც, გველის, ხვლიკის ან კუს ყოლა კანონით ისჯება. სამაგიეროდ ქვეყანაში 800,000 ცხვარია, მოსახლეობაზე ლამის 3-ჯერ მეტი. რეიკიავიკში ყოფნის დროს ყველაზე მეტად იმან გამაკვირვა, რომ ზრდასრულ, სერიოზულ და წარმატებულ ადამიანებს ელფების არსებობის სჯერათ. ელფებისა და ჰულდ ფოლკების. არ ხუმრობ, მაგალითად, არაერთი სამშენებლო პროექტი მხოლოდ იმის გამო შეწყდა გადამისამართთა, რომ იქვე მობინადრე ელფები არ შეეწუხებინათ. სხვათა შორის რეიკიავიკში ელფების სკოლაც ფუნქციონირებს. ისლანდიაში სახელების დამრქმევი კომიტეტი ფუნქციონირებს. არაისლანდიური სახელის დარქმევა გინდა ჩვილისთვის. წარმატებებს გისურვებთ, იმედია კომიტეტი დასტურს მოგცემთ. რეიკიავიკის ქუჩები გეიზერებით თბება. შესაბამისად, ქალაქში გეიზერების სუნია, ანუ გაფუჭებული, მოხარშული კვერცხის. რა თქმა უნდა, ძალიან ლამაზ ქვეყანაში პოლარული დათვები არ ბინადრობენ. მაგრამ ყოფილა შემთხვევები, როცა დათვები გრენლანდიიდან გამოყოლიან აისბერგს და ისლანდიაში აღმოჩენილან. ამიტომაც, ყოველი შემთხვევისთვის ქვეყნის ჩრდილოეთში არის ერთი ქალაქი, სადაც ადამიანები სახლის კარს არ კეტავენ. დათვი რომ გამოგეკიდოს, სახლში აფარებ თავს. ისლანდიელებზე ხუმრობენ, რომ ყველაზე მეტად COVID პანდემია გაუჭირდათ, რადგან 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაცვა უწევდათ სხვებთან. პრობლემა კი ის არის, რომ ისლანდიელების ბუნებრივი სოციალური დისტანცია 4 მეტრია. თითქმის დილის 10 საათია, ველოდები სუპერმარკეტის გახსნას, ირგვლივ ყველაფერი დაკეტილია, მიუხედავად იმისა, რომ სამუშაო დღეა. და რაც მთავარია, ბნელა. დეკემბერია. ისეთ პერიოდში მომიწია აქ ჩამოსვლა, როცა დღის სინათლით თკბობა სულ რამდენიმე საათი შეგვიძლია დღე-ღამეში. მაინც ძალიან მოწონს აქაურობა. ის, რაც ისლანდიასა და სხვა ნორდიკულ ქვეყნებში თვალში მოხვდებათ, არის დაბალ ალკოჰოლური ლუდი. რატო? მიზეზი საკმაოდ მარტივად ახსნადია. გამომდინარე იქიდან, რომ ნორდიკულ ქვეყნებში წლის მანძილზე ძალიან დიდი ხანი ცივა და ბნელა ადამიანებს უჩნდებათ მიდრეკილება სმისკენ. ალკოჰოლიზმი და ალკოდამოკიდებულებით გამოწვეული დეპრესია იმდენად სერიოზული გამოწვევა გახდა, რომ 30 წლის წინ ისლანდიის ხელისუფლებამ მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ჩადო უამრავი ფული განათლებაში, ჟანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციასა და ინფრასტრუქტურის განათებაში. შედეგებს უკვე ვხედავთ. ისლანდიის საგანმანათლებლო სისტემა უმაღლეს დონეზე ორგანიზებული, ჯანსაღი ცხოვრების წესმა ის მოიტანა, რომ დეპრესიის მაჩვენებელი ძალიან დაბალია და სპორტში უდიდეს წარმატებებს აღწევენ ადგილობრივები და რაც შეეხება ინფრასტრუქტურის განათებას, ეს კუნძული ერთ-ერთი ყველაზე ბრჭყვიალა დასახლებული სივრცეა მსოფლიოში. სუპერმარკეტიც მოვინახულეთ, მოლოდინი რაც იყო დაახლოებით ისეთია, ისლანდია ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ადგილია ევროპაში. მაგრამ მინდა გითხრათ, არ არის ისეთი ძვირი, როგორიც იყო კორეა. 2-ჯერ უფრო ძვირია კორეა, ვიდრე ქვეყანა, რომელიც ცხოვრების დონით ევროპაში მოწინააღმდეგეა ნორვეგიასთან ერთად. პური დაახლოებით 4 ევრო,
ლუდი დაახლოებით 4 ნახევარი ძალიან თავაზიანი ხალხი, მეგობრული და გახსნილი. შესაძლებლობის ფარგლებში. ჩინეთთან და დანიასთან ერთად ისლანდია მსოფლიოს ყველაზე ბედნიერი სახელმწიფოა. ბედნიერების ინდექსი არის ანგარიში, რომელსაც გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ყოველწლიურად აქვეყნებს. ეს ერთგვარი კვლევაა, რომელიც გლობალურ ბედნიერებას, მდგრადობასა და კეთილდღეობას შეისწავლის მსოფლიოს 156 ქვეყანაში. სიცოცხლის ხანგრძლივობა, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე, სოციალური მხარდაჭერა, კორუფციის დაბალი მაჩვენებელი, კეთილშობილება საზოგადოებაში, სადაც ხალხი ერთმანეთზე ზრუნავს და ცხოვრებისეული გადაწყვეტილებების მიღების თავისუფლება. სწორედ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით შეადგინეს რეიტინგი. ბევრი შეიძლება ვიკამათოთ აღნიშნული კვლევის რელევანტურობაზე, მით უმეტეს იმ პირობებში, როცა ისლანდიაში ანტიდეპრესანტების მოხმარება ძალიან მაღალია, თუმცა ერთი რამ უდავოა. ისლანდია მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი და წარმატებული სახელმწიფოა. ხო, ვისაც მაკდონალდსი გიყვართ, იცოდეთ, რომ ისლანდიაში ეს ამერიკული კორპორაცია არაა წარმოდგენილი. ეს გეიზერების მდელოა. საკმაოდ საშიში ადგილი. ყოველ შემთხვევაში უსაფრთხოების ნორმები უნდა დაიცვა, წინააღმდეგ შემთხვევაში ცუდად დაამთავრება. გეიზერების ტემპერატურა 80-დან 100 გრადუსამდე მერყეობს და მუდმივად უნდა ადევნო თვალი იმ ინსტრუქციებს, რაც ირგვლივაა. წინააღმდეგ შემთხვევაში დაგემართება ის, რაც დაემართა ერთ-ერთ ტურისტს, რომელმაც დაახლოებით 2 კვირის წინ გადაწყვიტა ცხელი წყლით სავსე ორმოში ჩახტომა. ჩახტა და ვეღარ ამოვიდა იქიდან. და მართლაც თუ აქ ამინდი არ მოგწონს, ცოტა დაელოდე და იგი აუცილებლად გაუარესდება. დღესაც გამართლდა, საშინლად აცივდა. ვცდილობ თავი შევაფარო შედარებით თბილ ადგილს. მიუხედავად იმისა, რომ მცივანა არ ვარ. სანამ აქ ჩამოვიდოდი, რამდენიმე წიგნი წავიკითხე ისლანდიაზე. იმისაც რათა მეტნაკლებად სიღრმისეული ცოდნა მქონოდა ამ ქვეყანაზე. მიუხედავად იმისა, რომ პირველად არ ვარ რეიკიავიკში. და ერთ-ერთ წიგნში ძალიან მომეწონა მოსაზრებები იმაზე, თუ რატომ არის ისლანდია ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი ერის საცხოვრებელი ადგილი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური კეთილდღეობა. მაგრამ ავტორის აზრით და ეს აზრი არ შეიძლება იყოს ერთადერთი სწორი პასუხი, მაგრამ ნამდვილად არ არის უმნიშვნელო. ისლანდიელების ბედნიერების მიზეზი არის სასკოლო სისტემა და ბავშვების აღზრდა. ისლანდიელები ბავშვებს არ ასწავლიან სხვებთან შეჯიბრს, არ უწერენ დიდი ხნის განმავლობაში შეფასებებს. საბავშვო შეჯიბრებებში არ არის პირველი, მეორე, მესამე ადგილი, იმიტომ რომ ყველა გამარჯვებულია და უხსნიან შფოთვას. არ აჯიბრებენ ერთმანეთს. კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო რამ წერია ამ კუთხით, მაგრამ ძალიან მომეწონა. და ასევე მომეწონა სასკოლო მიდგომა. ერთ-ერთი მთავარი პრინციპი ისლანდიის საგანმანათლებლო სისტემის არის ბავშვებისთვის ბევრი თავისუფალი დროის მიცემა, რომ დატკბდნენ ბავშვობით. ჩვენთან როგორ იყო? რაც უფრო დაკავებული იყავი, რაც უფრო მეტ მასწავლებელთან დადიოდი, რაც უფრო აქტიურად იყავი ჩართული სპორტში, მით უკეთესი იყო. სიმართლე რო გითხრათ, ისლანდიელებს და ისლანდიას ნაკლებად ვიცნობდი აქ ჩამოსვლამდე. კი, აქ ვარ ნამყოფი 2014 წელს სტუდენტურად 2-3 დღით, მაგრამ ბევრი ვერაფერი მოვასწარე. ამჯერად კარგად შევიარაღდი ცოდნით და ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოვიცე. მათ შორის ის, რომ ისლანდიელი კაცები ქალებს კომპლიმენტებს არასდროს ეუბნებიან. ეს გადავამოწმე იმ ადამიანებთან, რომლებიც აქ ცხოვრობდნენ და დამიდასტურეს. შესაბამისად, თუ ისლანდიელ გოგოს ქალს კომპლიმენტს ეტყვით და ამას გემოვნებიანად გააკეთებთ, ძალიან კმაყოფილი დარჩება. ამიტომაცაა, რომ სამხრეთული გარეგნობისა და ტემპერამენტის მქონე ვიზიტორები სულ უფრო და უფრო მეტად მოსწონთ ამ ქვეყანაში. სხვა მხრივ მითია ის, რაც საქართველოში ბევრ სიმართლე ეგონა, 5-6-7 წლის წინ იწერებოდა, რომ ისლანდიაში გენდერული თვალსაზრისით ერთ კაცზე 7 ქალი მოდის, ეს ასე არაა, ამის პირიქითაა. და უნდა ითქვას ისიც, რომ ძალიან გამკაცრებულია საიმიგრაციო პოლიტიკა. ძალიან გამკაცრა ისლანდიამ.
უცხო ქვეყნის მოქალაქეებისა და რეზიდენტების შეშვება ქვეყანაში. ეს გაითვალისწინეთ. ისიც გაითვალისწინეთ, რაც გითხარით. 2015-2019 წლებში ისლანდიამ უამრავი ადამიანისთვის საოცნებო 4-დღიანი სამუშაო კვირის მოდელი დანერგა, რომლის ფარგლებშიც დასაქმებულებს შესაძლებლობა ჰქონდათ სამუშაო საათების შემცირების მიუხედავად იმავე ოდენობის ანაზღაურება მიიღოთ. ექსპერტებმა პროექტი უდიდეს წარმატებად შეაფასეს, ექსპერიმენტში მონაწილე დასაქმებულების უდიდესმა ნაწილმა სამუშაო საათების შემცირება აირჩია ისე, რომ მათი პროდუქტიულობის დონე ან არ შეცვლილა, ან პირიქით გაიზარდა. ძალიან მომწონს აქაური მაღაზიები, ტანსაცმლის. ეს სტილში იყიდება რაღაცეები. ეროვნული ტანსაცმელი მათ შორის. და ყველაზე განსხვავებული ინტერიერი აქვს აქ მაღაზიებს. რაც კი ოდესმე სადმე მიგახოს. აი ესეთ სტილში. ისლანდიის მოსახლეობა დაახლოებით 325,000 ადამიანს შეადგენს, თუმცა რეალურად ეს რიცხვი ნაკლებია, იმიტომ რომ ბევრი ისლანდიელი უცხოეთში ცხოვრობს. რეიკიავიკის მოსახლეობა დაახლოებით 125,000-ია. ამ მიზეზების გამო დასახლებულ პუნქტებში ვერ ნახავთ საცობებს, გადატვირთულ ადგილებს. ზოგადად ქვეყანაც აი ასეთია. ასეთი ველები, ვულკანური სივრცეები, კლდეები და მთები. ესეც ნელ-ნელა დასასრული. სამწუხაროდ რეიკიავიკში ბევრი დრო ვერ გავატარე და რა დროს გავატარე ძალიან ინტენსიური გრაფიკი მქონდა. ამინდებმაც ხელი მაინც და მაინც ვერ შემიწყო. ძირითადად ქარი იყო, თუმცა ამაში გასაკვირი არაფერია, აქ სულ ქარია. მაგრამ ამის მიუხედავად ძალიან კმაყოფილი ვარ. გარდა იმისა, რომ ამ ძალიან განსხვავებულ და ეგზოტიკურ ქალაქში დავბრუნდი, ბევრი საინტერესო ადამიანი გავიცანე. ბევრი რამ თავიდან აღმოვაჩინე. ჩრდილოეთის ციალი ვნახე, ვულკანური ზონები, გეიზერები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ტრადიციულად მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო, დააკომენტაროთ და დაეხმაროთ YouTube ალგორითმს. შემდეგი გაჩერება კიდევ უფრო საინტერესო ქვეყანაში იმექნება, არ გეტყვით ჯერჯერობით. მოკითხვა და შეხვედრა.